შეიცვალა თელავში ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების შემდეგ. Როგორ ფუნქციონირებს ქალაქის და თელავის მუნიციპალიტეტის თემის საკრებულოები და როგორ გადანაწილდა კომპეტენციები მათ შორის? Რა დატვირთვა აქვს გუბერნიას და რა ინფორმაციას ფლობს ადგილობრივი მოსახლეობა ახალი სახელისუფლებო ცვლილებების შესახებ? Ამ კითხვებზე პასუხს ერეკლე ცოცანიძის რეპორტაჟიდან შეიტყობთ. თვითმმართველობის არჩევნების შემდეგ თელავს, რომელსაც თვითმმართველი ქალაქის სტატუსი მიენიჭა, პირდაპირ წესით არჩეული მერი ჰყავს. გამგეობის დაქვემდებარებაში კი მხოლოდ მუნიციპალიტეტის სოფლები დარჩა. მოქმედებს ორი საკრებულო, ქალაქის და თემის. ტელეკომპანია თანამგზავრი დაინტერესდა, აქვს თუ არა მოსახლეობას ინფორმაცია ხელისუფლების კომპეტენციისა და უფლება მოვალეობების შესახებ და ამ კითხვით თელაველებს მიუმართეთ. საიდან უნდა ვიცოდე, რა ვიცი, დაევალებათ. Saidan da vitsode, vin da gagvarqios. Ar vitsi genetsole gambebne. Rogor gadanatsilda kompetentsiebi khelisuflebis shtoebs shoris, amis shesakheb ganmarteba khalak Telavis meriashi da titmartveli temis Telavis munitsipalitetshi gaagets. Khalak Telavis kompetentsiebi da upleva movalebebi mogekhsenebat agmasprulebeli organoa, vtseleba khalakis territoriis pargleps shignit. Sakrebulo aris. Sakanonebulo organo. Შესაბამისად, როგორც იყო განსაზღვრული აქამდე ნებისმიერ თვითმმართველ ქალაქში, საკრებულოს და მერიის ფუნქცია მოვალეობები ანალოგიურად განისაზღვრა ქალაქ თელავშიც. გამგეობას შემოაქვს თავისი საკითხები, რომელიც შემდეგ იხილება როგორც საკრებულოს კომისიებზე, შემდეგ გადასცეს ბიუროზე და ბიუროს შემდეგ ხდება საკრებულოს ხდომა და იქ მტკიცდება ყველანაირი გამგეობის შემოტანილი საკითხები. Კიდევ ერთი კითხვა, რომელიც საზოგადოებაში ხშირად ისმის, თუ რა როლი აქვს მმართველობაში გუბერნიას, ანუ პრემიერის სპეციალურ წმუნებულს რეგიონში. Ამ საკითხზე კომენტარი თავად ირაკლი შიოლაშვილმა გააკეთა. გუბერნიას ევალება რეგიონული მასშტაბით იმ პრობლემატიკის შეკრება და მთავრობამდე მიტანა, რომელიც არსებობს რეგიონში. Ამავე დროს იმ ინიციატივებისა და იმ გადაწყვეტილებების გახმოვანება და ტერიტორიული ერთეულებამდე მოტანა, რომელსაც მიიღებს ცენტრალური ხელისუფლება. განსხვავება არის მხოლოდ და მხოლოდ ის, რომ არადეკლარირებული იყო ეს ხელმძღვანელი იყო გუბერნატორი მაინც თვითმმართველობების და რეალურად ერეოდნენ თვითმმართველობების ცხოვრებაში. Დღეს ჩვენ მივიღეთ უკვე არჩეული გამგებლები, რომლებსაც თავის მხრივ უკვე მიიღო სტატუსი არჩეულის და უფრო მეტი თავისუფლება და უფრო მეტი დამოუკიდებლობის სივრცე მიეცა მას. როგორც გაირკვა, მუშავდება პროექტი, რომლის მიხედვითაც თელავის გამგეობას კიდევ ერთი ახალი ფლიგელი უნდა მიაშენდეს. რადგანაც ის ინფრასტრუქტურა, რომელიც უკვე არსებობს, არაა საკმარისი ხელისუფლების ყველა შტოს ფუნქციონირებისათვის. თემის მუნიციპალიტეტის საკრებულო ამჟამად ერეკლე მეორის პირველ ნომერში. Politicuri gaertianeba kartuli otsnebis qopilopisshi mushaobs.